გუშინდელი ინციდენტის შემდეგ ქართული ოცნების ლიდერები მერეთიდან სოფელ ტყვიავში ჩავიდნენ და მოსახლეობასთან შეხვედრა გამართეს. ტყვიავში ბიძინა ივანიშვილმა და ირაკლი ალასანიამ პატივი მიაგეს აგვისტოს ომის დროს დაღუპული გმირების ხსოვნას და ადგილობრივ მოსახლეობასაც დაესაუბრნენ. მეგონი იქაც კარგად იყო საქმე, იქ რამდენ 15-20 კაცი რას უძავს ახლა, იქ ასობით ადამიანი იყო, ეს ინტენსია რა თიქცეოდნენ. ჩვენ არ ისინი ხულიგნობდნენ, ხულიგნობას ხულიგნობით ყარობას ხულყოლთის, მაინც ჩვენები არიან. და ის ხალხი დაბნეული ხალხია, რომელსაც პენსურებენ. მეგონი რომ უხთიან რომ იყვირონ და ისინი გამოდიან და ყვირიან. ეს ჯერადი გადასახადებია. კარგი, აბა კარგად იყავ. დაველოდი, ამიტომ გიდარჩენები, აი ამისთვის უნდა მოვიდეთ, რომ ეს უბედურება რომ ქართველი ქართველს უპირისპირდება და ერთ სოფელში მეორე სოფელიდან მოყავს და უპირისპირდება და საუბრის საშუალება არ მისცემს, ეს არის სიცხული და აი ამის უნდა მოვერიოთ.